საქართველოს პროკურატურამ ტელეკომპანია იბერიის დახურვისა და სამაუწყებლო ლიცენზიის ჩამორთმევის საქმე გახსნა. როგორც უწყებაში გამართულ ბრიფინგზე აღინიშნა, ამ ფაქტთან დაკავშირებით ყოფილი გენერალური პროკურორი ზურაბ ადაიშვილი და მისი პირველი მოადგილე გიორგი ლაცაბიძე სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიეცა. მთავარ პროკურატურაში ამ თემაზე დეტალურად განმარტეს სქემა, თუ როგორ განხორციელდა ლიცენზიის ჩამორთმევის პროცესი, ასევე როგორ მიმდინარეობდა გარიგებები და რა მიზეზით შევიდნენ ომეგა ჯგუფის კომპანიებში სამართალდამცველები. ჩატარებული გამოძიების შედეგად დადგენილია, რომ 2004 წლის იანვრის თვეში საქართველოს ახლადარჩეული ხელისუფლების წარმომადგენლებმა, მათ შორის გენერალურმა პროკურორმა ზურაბ ადეიშვილმა, გადაწყვიტეს ხელში ჩაეგდოთ ომეგა ჯგუფის კუთვნილი ტელეკომპანია იბერია ტივის სამაუწყებლო ლიცენზია. ამ მიზნით შემუშავებული იქნა დანაშაულებრივი გეგმა, რომლის განხორციელებაც საქართველოს გენერალურმა პროკურორმა ზურაბ ადეიშვილმა და მისმა მოადგილემ გიორგი ლაცაბიძემ ითავეს. ომეგა ჯგუფის ყველა ოფისში, მათ შორის ტელეკომპანია იბერიაშიც, განლაგდნენ სპეციალური დანიშნულების რაზმის წევრები. დალუქეს კომპანიის ინვენტარი, პროდუქცია და მომუშავე პერსონალი შენობებიდან გამოყარეს, რამაც შედეგად გამოიწვია ტელეკომპანია იბერიის და გაზეთ ახალი ეპოქის საქმიანობის შეწყვეტა და წარმოების შეჩერება. გიორგი ლაცაბიძემ გენერალურ პროკურატურაში დაიბარა ომეგა ჯგუფის წარმომადგენელი ლევან აღდგომელაშვილი, რომელსაც ომეგა ჯგუფის კომპანიების მიმართ სახელმწიფოს მხრიდან შექმნილი პრობლემების მოგვარების და კომპანიის ტერიტორიიდან სპეციალური დანიშნულების რაზმის გაყვანის სანაცვლოდ იბერია ტივის სამაუწყებლო ლიცენზიის დათმობა კატეგორიულად მოსთხოვა. ვინაიდან ხსენებული პირობის შესრულება ომეგა ჯგუფის ბიზნესის გადარჩენის და საქმიანობის გაგრძელების ერთადერთი გზა იყო, კომპანიის წარმომადგენლები იძულებულნი გახდნენ თანხმობა განეცხადებინა ტელეკომპანიის სამაუწყებლო ლიცენზიის დათმობის უკანონო მოთხოვნაზე და მათ ამის შესახებ გიორგი ლაცაბიძეს აცნობეს. ამის პარალელურად საქართველოს გენერალურმა პროკურორმა ზურაბ ადეიშვილმა თავისთან დაიბარა იმჟამინდელი ტელეკომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე დიმიტრი ქიტოშვილი და აცნობა, რომ ტელეკომპანია იბერია ტივი ხელისუფლების წინააღმდეგ მოქმედებდა, რის გამოც ტელეკომპანიას მაუწყებლობა უნდა შეწყვეტოდა, ხოლო მაუწყებლობის ლიცენზია ხელისუფლების კონტროლქვეშ მოქცეულიყო, რა მიზნითაც დიმიტრი ქიტოშვილს უნდა უზრუნველყო წილების დათმობის და გადაფორმების იურიდიული პროცედურები და მოეძებნა სანდო პირი, რომელსაც ლიცენზიას გადასცემდნენ. მოგახსენებთ, რომ საქართველოს ყოფილ გენერალურ პროკურორს ზურაბ ადეიშვილს და მის ყოფილ პირველ მოადგილეს გიორგი ლაცაბიძეს ბრალდება წარედგინათ სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებისათვის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლით.